დაბრუნდი ძვირფას და ელემაყურებლებო პირდაპირ ეთერში, როგორც დაკვირდით ჩვენ გაცემის პირველ სტუმართან ერთად, ანუ მოძღვართან ერთად, ვიდრე მე მას არ მოგიდგენდეთ, შეგახსენებთ, რომ გასულ კვირა დღეს ლიტურგიაზე, საღვთო ლიტურგიაზე წაკითხულ იქნა სახარებისეული იგავი ბოროტ ვენახის მოქმედთა შესახებ. წმინდა წერილის ამ ეპიზოდს განმარტავს საქართველოს მაცხოვრის სამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი კახაბერ გოგოტიშვილი. მოგესალმებით, მამა. დაგლაცოთ ხანი. თქვენ დაგლაცოთ, მოგესალმებით და თქვენს მაყურებელს მოგესალმებით. მამა კახაბერ, მოდით შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს ამ იგავის შინაარსი და შემდეგ ვისაუბროთ იმას, თქვა, მის სიღრმეებზე და შემდეგ მოვისმინოთ განმარტება, რას გვესალმებს ამ იგავით უფალი და ზოგადად რა შინაარსის არის იგი. Я შეეცდებით თქვენთან ერთად გავიხსენო ეს იგავი და სიმბოლოები, რა სიმბოლოებიც აი ამ იგავშია მოთხრობილი, გადმოცემული. უპირველეს ყოვლისა უნდა კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს იგავს, რა მნიშვნელობა აქვს ზოგადად. აი წმინდა წერილი რომ ესე იგავური სახით ესაუბრება ადამიანებს, რატომ არის ეს? ესე ხომ შეიძლება და პირდაპირ თქმულიყო რაღაცეები. ჩვენ ამაზე არაერთ გზის გვისაუბრია, განგვიმარტავს, იმიტომ რომ მაგრამ კიდევ ერთხელ საჭიროდ მივიჩნევ ამას. ეს დღევანდელი წაკითხული, უბრალოდ სახარება, რომელიც ჩვენ დღეს უნდა განვიხილოთ, ეს გახლავთ იგავი, როდესაც განაჩენი საკუთარ თავს თვითონ გამოუტანა ებრაელმა ერმა. ამ იგავის ესე იგი მნიშვნელობა ის გახლავთ, რომ ადამიანს პირდაპირ მოუთხრა ესე, რომ აი რა გეკუთვნი შენ ამ სასჯელის გამო, ის ალბათ არ გამოიტანს ესეთ განაჩენს და რაღაცა ყველანაირად შეეცდება, რომ შეამსუბუქოს მდგომარეობა. მაგრამ როდესაც ეს იგავურად ხდება და სინამდვილეში თვითონ თავისი თავი იგულისხმება, ვიზეც ყვება ამ იგავს მაცხოვარი, ამ შემთხვევაში ეს განაჩენი სრულიად სამართლიანია და ეს განაჩენი გამოუტანეს ფაქტიურად საკუთარ თავს. ესეთი იგავური სახე ჩვენ ძველ და ახალ აღთქმაში ძალიან მრავლად გვაქვს და პირდაპირაც შეიძლება ითქვას, რომ ადამიანმა რომელმაც რაღაცა დააშავა და ჩვენ თვითონ რომ ვუთხრათ მას, რომ აი შენ თვითონ გამოუტანე საკუთარ თავს განაჩენი, ძნელი იქნება მისთვის აი ამ გადაწყვეტილების მიღება, ხა საკუთარ თავს განაჩენი გამოუტანოს. მაგრამ სხვაზე თუ მოუყვებით მსგავს დანაშაულებრივ მდგომარეობას, რაც მან ჩაიდინა და სხვის შესახებ ვულაპარაკებთ, სხვაზე ადვილად გამოიტანს განაჩენს და სინამდვილეში ეს მისით არის ისეთი მაგალითი. გავიხსენოთ, დიახ, მართალი გითხრათ, შორიდან დავიწყე ძალიან მოვლა, მაგრამ უნდა გაგახსენოთ დავით მეფსალმონის მაგალითი, როდესაც მან არაკანონიერად შეირთო ცოლი, მივიდა ნათან წინასწარმეტყველი და იგავურად მოუყვა ამბავი. თვითონ დავითმა რა ჩაიდინა, იგივე ამბავი მოყვა, ოღონდ არა დავითზე, სხვა ვიღაცა ესე პიროვნებაზე და დავითმა გამოიტანა განაჩენი, ეს კაცი სიკვდილის ღირსია და შენ ხარ ეს კაციო, ეუბნება. და ამის შემდგომ დავითი ვარდება ესე წინანულში. დიახ. ასე რომ მე ხლა შევეცდები ეს იგავი თვითონ შინაარსობრივად გავიხსენო, რას ბრძანებს მაცხოვარი და ვნახოთ როგორი განაჩენი გამოაქვს ხალხს თავისი თავისთვის. გასწავლოთ. ესე იგი, იგავი გახლავთ შემდგომი შინაარსის, რომ მაცხოვარი ბრძანებს, რომ იყო ერთი სახლის უფალი, ანუ ბატონი, მეპატრონე, რომელმაც დაასხა ვენახი, ანუ დარგო ვენახი. გარე შეზღუდა, შემოღობა ეს ვენახი, გააკეთა შიგნით საწნახელი, გააკეთა საყარაულო გოდოლი. ამას ყველაფერს თავისი სულიერი მნიშვნელობა აქვს და მისცა ვენახის მოქმედ, ანუ ადამიანებს, რომლებსაც უნდა მოეღოთ ამისთვის. ყველაფერი გამზადებული იყო, ხოლოდ მოვლას საჭიროებდა და თავის დროზე, როდესაც ნაყოფი იქნებოდა, ეს ნაყოფი უნდა ჩაებარებინათ ბატონისთვის. როგორც ხდება დღევანდელ ცხოვრებაშიც, ხომ არის მსგავსი სიტუაციები და როდესაც დადგა დრო ნაყოფის მიღებისა, მიავლინა უფალმა თავიანთი მსახურები აი ამ ვენახის მოქმედებთან და მათ ისინი შეურაცხეს. ზოგი სცემესო, ზოგი ქვით განტვინესო, ზოგი მოკლესო. ცოტა ხნის შემდეგ კიდევ არ მიაქცია მას ყურადღება აი ამ შეურაცხყოფას. სხვა უფრო მრავალი მონები მოავლინა, არა იმისთვის, რომ თქვა დაესაჯა ისინი, არამედ თავისი ნაყოფი მიიღო. მათაც იგივე უყვესო ეს ეყובה იგავში. ამის შემდგომ მხოლოდ ჯობილი ძეყავდაო საყვარელიო და იფიქრაო, რომ მოდი ამას გავაგზავნიო, იქნება ამისი მაინც მოერიდოთ და შერცხვეთ. და როდესაც ეს ძე მივიდა ამ ვენახის მოქმედებთან, ამ მათ ესე იგი ამ ბოროტ ადამიანებმა იფიქრეს ესე, რომ ეს არისო მემკვიდრეო, მოდი ეს მოკლათ და ყველაფერი ჩვენ დაგვრჩება და მართლაცო გაიყვანეს ის ვენახის გარეთ და მოკლეს. და ეკითხება ებრაელ ხალხს, როგორ ფიქრობთო თქვენო, რას გააკეთებსო ეს ვენახის პატრონიო, სახლის პატრონიო, რას გააკეთებს ამის შემდგომ? და
ბოროტ ნიგი ბოროტანაც არ წმიდნესო. ანუ ამ ბოროტ ადამიანებსო ბოროტულად დახოცავსო. ესეთ პასუხს აძლევენ. და ვენახს გადასცემს სხვას. ანუ ამაში გულისხმობთ საუბრის დასაწყისში, ხო? იმიტომ რომ ეს იგავი თვითონ მათ მიემართებოდა. თუ რატომ ეხლავე მოგახსენებთ? თუმცა კი ერთი ფრაზა არის, მაცხოვარი ესე დაასრულებს ამიგავს, რომ არა მოგიკითხავთო წმინდა წერილში ფსალმუნის სიტყვებია. ლოდი რომელიც შეურაცხყვეს მაშენებელთა, ესე იქნა თავკიდეთ. ანუ ლოდი არის საუბარი, რომელიც უნდა იყოს დედაბოძე სახლისან. როდესაც ახლის შენებლობა მიმდინარეობს, მოგეხსენებათ, არის ერთი დედაბოძი, რომელიც არის საყრდენი. და აი ეს ლოდი, რომელიც არის მთავარი, ეს ლოდი შეურაცხყვეს და გადააგდესო. ლოდი რომელიც შეურაცხყვეს მაშენებელთა, ესე იქნა თავკიდეთა, უფლის სამიერ იყო ესე და არ საკვირველ წინაშე თვალთა ჩვენთა. ჩვენ ცისკრის საგალობელში ამას ყოველთვის ვისმენთ, აი ამ მუხლის გალობას. რაც შეეხება თვითონ იგავს, ეს გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ პალესტინაში მოგეხსენებათ, ეს იგავი თვითონ ისეთია, რომ რეალური ამბავია, დაუჯერებელი აქ არაფერი არ არის. ეს ხო არ არის, რომ რაღაც ისეთი ლეგენდა მოყვა და რაიმე ისეთი თქვა, რაც თქვა ადამიანის გონებისთვის მიუცნობელი იყოს და ყოველდღიურ შეხებაში მასთან არ იყოს. ყოველდღიური შეხება ჰქონდათ ამ ადამიანებს მსგავს სიტუაციასთან, იმიტომ რომ პალესტინაში ვენახი საკმაოდ იყო და ამ ვენახის გაკეთებას აქ დაწვილებით რო არის ჩამოთვლილი, რომ გარემოს დვა ზღუდე და ააშენა საწნახელი, ეს ყველაფერი ძალიან დიდ შრომასთან არის დაკავშირებული, იმიტომ რომ მოგეხსენებათ პალესტინის მიწები უდაბნოა და იქ ეს მიწა, მცოცავი მიწაა და გადაადგილდება ეს მიწები ქარის საშუალებით, ისედაც რაღაც ძვრები ხდება ქანებისა და ძალიან ხშირად გადაადგილდება. ამიტომ ვისაც ვენახის გაშენება სურს, მე ამიტომ უღრმავდები ამას და ესეთი წვრილად ამიტომ განვიხილავ, რომ უფრო ადვილი გასაგები იყოს თუ რაოდენ დიდი შრომა ჩადო სახლის ბატონმა, რომ ეს გარეშემოზღუდვა, იცით რას ნიშნავს, ვისაც უნდოდა რომ ესეთი მყარი ვენახი ქონოდა ფიცრებისაგან ან ქვებისგან აგებდნენ დიდ კედლებს, რომ ეს მიწა უძრავად ყოფილიყო ამ კედლებში მოქცეული. ამის შემდგომ, როდესაც ეს კედლები აშენდებოდა და მიწით აივსებოდა, ამის შემდგომ იყო მხოლოდ შესაძლებელი, რომ შიგ ვენახი გაშენებულიყო. ძალიან დიდი შრომა იყო გასაწევი ასევე იმ საწნახელის ასაშენებლად, იმიტომ რომ საწნახელი მაშინ ძირითადად ქვისგან კეთდებოდა და მოგეხსენებათ ქვაში ამისი ამოტეხვა, ამ ფორმების მიცემა, გაკეთება. ძალიან დიდი შრომას მოითხოვდა. ასევე გოდოლი, რომელიც უნდა აშენებულიყო, ეს გოდოლი ფაქტიურად საცხოვრებელი სახლი იყო იმ მევენახისათვის, რომელსაც იქ უნდა ეცხოვრა. ასე რომ ყველანაირად უზრუნველყოფილია ეს ვენახი, არაფერი არ სჭირდება შენი მხრიდან, ანუ ადამიანი, რომელსაც ესე იგი, რომელიც ჩაიბარებს ამ ვენახს, არაფერი არ სჭირდება კეთილსინდისიერების გარდა. ყველაფერი გამზადებულია, ერთადერთი ეს გოდოლი, რომელიც აქვს აშენებული, ამ გოდოლში უნდა იცხოვროს და უყარავლოს ამ ვენახს, რომ ან გარეულმა ცხოველებმა, ან პარავმა არ გაანადგუროს ეს ვენახი და თავის დროზე ნაყოფი უნდა მისცეს თავის ბატონს. ეს იგავი სიმბოლურად მართლაც ესე განიმარტება, რომ ეს არის კაცობრიობა, რომელმაც ჩაიბარა ესე ქვეყნიერება. გამზადებული, არაფერი არ სჭირდებოდა. ადამს რა სჭირდებოდა სამოთხეში? ის შრომა, რომელიც მას უნდა გაეწია. ეს იყო სასიამოვნო შრომა, მისთვის დასვენება იყო. ეს არ იყო ისეთი ფიზიკური შრომა, რომ აი წვალობდა და იტანჯებოდა. და ამის შემდგომ ადამში, რა თქმა უნდა, მთელი კაცობრიობა იგულისხმება და აქაც ამიგავშიც ეს ებრაელები რომ არიან, მათ ესე აქვთ ჩაბარებული ეს ქვეყანა. თითოეულ ჩვენთაგანს ესე გვაქვს ჩაბარებული ეს ქვეყანა. მოცემული გვაქვს უფლისაგან ულამაზესი სანახავად და შესაცნობად და ღვთისადიდებლად, მაგრამ ნაყოფს არ ვიძლევით შესაბამის დროს ძალიან ხშირად. და ეს იგავით ის საწნახელი განასახიერებს საკურთხეველს, ანუ მსხვერპლ შეწირვის ადგილს. ეს ხალხი განასახიერებს ხალხს, რომელმაც ეს ვენახი უნდა ჩაიბაროს და თავის დროზე ნაყოფი უნდა მისცეს. და ჩვენ ვართ სწორედ აი ადამიანები, რომლებსაც ძალიან ხშირად გვიყვარს ესე წარსულში გადახვედვა და თქმა, რომ აი მათ როგორ გააკეთეს ეს და რა საქციელი ჩაიდინეს. ეს იგავი არ იფიქროთ, რომ მხოლოდ 20 საუკუნის უკან მუშაობდა და დღეს არ მუშაობს. თითოეულ ჩვენთაგანზეც შეიძლება იყოს ნათქვამი ეს იგავი. დიახ, იმიტომ რომ ჩვენც ესევე მოგვეცა, სული მოგვეცა. არ არსებობიდან არსებობაში მოვედით. არ არის ეს ვენახი მოცემული ჩვენთვის გამზადებული, რომელსაც ნაყოფის გამოღება სჭირდება მხოლოდ. და აი ამ ნაყოფის მოსათხოვად აუცილებლად უფალი მოვა.
ესე გავყოლთი შეგოხება ჩვენ გაცილებით საზოგადოებას თუ ჩვენ სწორად არ ვიცხოვრობთ. რა თქმა უნდა, სახელობა ცხოვრების წიგნი ამიტომაც არის, რომ ის მხოლოდ იმ კონკრეტულ საუკუნეს კი არ მიემართებოდა, ცხოვრების წიგნია ყოველთვის. ნებისმიერ საუკუნეში რა არა, სანამ იქნება ეს დედამიწა, ყოველთვის ადამიანისთვის ეს ცხოვრების წიგნი იქნება და ეს იგავი თითოეული ჩვენთაგანისთვის იქნება გაკვეთილი და სასწავლებელი და გამოსაფხიზლებელი, იმისა რომ ვიძლევით თუ არა ჩვენ სინანულის ნაყოფს, ვიძლევით თუ არა ზოგადად სიკეთის ნაყოფს, რომელიც ჩვენ მოგვეთხოვება, იმიტომ რომ მოგვეცა სული, მოგვეცა სიცოცხლე და მადლიერების ნიშნად. აი როგორც ეს ბოროტი მე ვენახები, ნახეთ, ჩაიბარეს ესე გამზადებული ვენახი და მოვიდნენ თქვათ ბატონის მონები, რომლებსაც უნდა ნაყოფი მისცენ და ხომ შეიძლება რა თქვათ მართლაც აი რეალურად რომ ავიღოთ რომ არ ქონდა ვენახს ამის საშუალება, რაღაცა ამინდმა არ შეუწყო ხელი, რაღაცა არ მოვიდა მოსავალი, ხომ შეიძლება და მარტივად გადაწყვეტილიყო ეთქვათ რომ აი ესეთი რა მოხდა და მოწყალია ჩვენი ბატონი და წელსაც დაგვაცდის აი ამ მოსავლის აღებას. ესეთივე შეიძლება იყოს ადამიანის სულიერი მდგომარეობა, რომ რაღაცა არ არის ის თქვათ ისეთ მდგომარეობაში ვერ გამოიღო კეთილი ნაყოფი, ამისთვის სინანული მართებს. არა ის რომ ბოროტებას ბოროტება დაამართოს და დაამატოს რომ ჯერ ერთი ნაყოფი ვერ გამოიღო და ეხლა მთხოვნელს ამისას რომ შენ კეთილი ნაყოფი გამო შეურაცხყოფა მიაყენოს, რომ შენ ამას როგორ მიბედავ მე რომ თქვათ რაღაცა კლავს და კლავს ან შეურაცხყოფას აყენებს ან თქვათ გააგდებს იმ სავენახიდან და მერე ბოლოს კიდე აი ბოროტების უკიდურეს ისეთი სახე რომ საერთოდ ფიქრობს რომ მოდი ეს ახან მემკვიდრეა, მემკვიდრეს მოკლავ რომ ყველაფერი მე დამრჩეს. ერთი მნიშვნელოვანი საერთოდ ზოგადად მთელი იგავი მნიშვნელოვანი ბუნებრივია და მთელი სახარება ხალხზე არ საუბრობთ, მაგრამ აი რა მე მნიშვნელო მოვაკახებ ვენახის მოქმედებზე ნათქვამია რომ როცა მათზე იხილესო ქოეს გულსამაცა, ანუ მათ კი არ მოილაპარაკეს, ანუ როგორც ხდება ხოლმე თქვა თა პროცესი შეთქმულება ბოროტელას, როცა გეგმავენ ადამიანები ერთნაირი აზრი მოუვიდეს უკვეს, ანუ გულში თქოს და ეს რაზე მათ ალბათ მათ სიბნელეზე და სიბოროტეზე ეს არის, ესე იგი შური არის ხომ გამოხატული აქ ყველანაირად, ესე იგი ამ ადამიანების მოქმედებაში დასაწყისიდანვე ჩანს რომ შურით არიან ისინი აღძრულნი, იმიტომ რომ ვინც მოდის ჯერ ბატონის სიკეთე ნახეთ რომ იმ პირველ შეურაცხყოფას თქვათ მონებისას ყურადღებას არ მიაქცევს, მეორესაც არ აქცევს, არც მეორეს არ აქცევს, ისეთ რამის ამბობს რომ მოდი ჩემს ძეს გავაგზავნი ახლა. წმინდა მამები ამასაც ბრძანებენ რომ არავინ არ ეფიქროსო რომ ღმერთმა არ იცოდა თქვათ რა ბედი მოეწეოდა თქვათ იმ წინასწარმეტყველებს. წინასწარმეტყველები გულისხმობდნენ იმ თქვათ მოსავლის მოსავლზე, ვინც მოვიდნენ პირველად და მეორედ. და მათი ბედიც იცოდა რა თქმა უნდა უფალმა და თავისი ძის მდგომარეობაც იცოდა რას გააკეთებდნენ, მაგრამ ეს გააკეთა იმიტომ რომ იმდენად უყვარს მას ადამიანი. რომ მზად იყო რომ ესე გაეწირა მხოლოდ 100 წლის შემდეგ. დიახ, რა თქმა უნდა, 100 წუთამდე და არანაირ ესე იგი პროვოკაციას არ ყოლებს საშუალებას, რომ ადამიანი ვერ იტყვის ამას, რომ მე არ მქონდა სინანულის საშუალება, მე არ მქონდა საშუალება იმისა, რომ თქვათ რაღაცა მეხილა ისეთი სიკეთე, რომ ამითი ჩემი სული ავსებულიყო. მეტი რაღა უნდა გაკეთებულიყო? რაც გააკეთა მაცხოვარმა, მოვიდა, ქადაგებდა, ბრმებს კურნავდა, მიცვალებულებს აღადგენდა და ასე შემდგომ სიკეთით ქადაგებდა. აქაც ამ ბოროტ მევენახეებს რას ემართლებიან ამ ძეს? აი რითი შეიძლება გამართნენ რომ ჩვენ მოკლავთ მათ, რომ ამბობენ, რატომ კლავენ მას? რატომ ჩაიდებენ გულში აი ამ ბოროტებას, რომ აი გულთაშინა მათსა რომ ჩაიდეს ეს, რომ ჩვენ უნდა მოკლათ ის და ჩვენი იქნება ყველაფერი? რატომ? ხო შეიძლება რომ რაღაცა სამაგიეროს გადახდის მიზნით ხდებოდეს მკვლელობა ან რაღაცის გამორჩენის მიზნით არის ამ შემთხვევაში, მაგრამ იესო ქრისტეს მკვლელობა, ის რომ მის ჯვარზე გააკრეს, შეიპყრეს და ესე იგი შეურაცხყოფას აყენებდნენ, რა ქონდათ ამისთვის მიზეზი? დამნაშავე იყო, რაღაც კრიმინალური დანაშაული ქონდა ან ჟულს არღვევდა? არც ერთი შემთხვევა ვერც ერთი მას სასამართლოში რომ წარედგინათ, ვერც ერთი მუხლი მას ვერ მიუდგებოდა, კვლელობისთვის კი არა, უბრალოდ შეურაცხყოფისთვისაც კი. მაგრამ რა იყო მიზეზი? ეს იყო შური, შური იმისა რომ მოვიდა მაცხოვარი, რომელიც არის კეთილი და თვითონ არ იყვნენ ესეთები.
და რადგანაც არ იყვნენ, ამიტომ მარტივად წვეთნენ, რომ ჩვენზე უკეთესი არ უნდა იყოს. ჩვენ ვართ ჯულის მოძღვარნი, ჩვენ ვართ ესე იგი ამ ხალხისში ესეთი ავტორიტეტი და ჩვენზე უკეთესი არ უნდა დადიოდეს, არ უნდა ესე იგი გადაგებდეს და აი შედეგი ამ შურისა. მოუკახებელ რა სიმბოლო ან წინასახე შეიძლება დავინახოთ იმაში, ნახეთ რას კითხულობ ჩვენ, რომ როცა ძეს აგზავნის უფალი და რა ის გაჰყავთო ვენახიდან. მანამდე ჩვენ ასეთ რამეს ვერ ხვდებით, იქვე შეურაცხყოფენ, იქვე ქოლავენ. გაჰყავთ ვენახიდან, ანუ ღობის გარეთ და იქ კლავენ მას. აი რა სიმბოლოა. რა დაწერთვა. დიახ, ეს წინასწარმეტყველება არის, ეს იგავი, წინასწარმეტყველება არის ქრისტეს ჯვარცმაზე, რომელიც გაიყვანეს. იერუსალიმიდან. დიახ, იერუსალიმიდან გაიყვანეს და გოლგოთაზე აწამეს. ეს არის ამისი წინასწარმეტყველება, მაცხოვრის სპირით გამოთქმული. ასეთივე წინასწარმეტყველება არის ის განაჩენიც, რასაც ხალხი თავისთავად გამოუტანს. ლუკა მახარებელთან ცოტა უფრო ცლად არის ეს იგავი აღწერილი. ესე იგი თვითონ ხო იტყვიან ამ განაჩენს, რომ ბოროტნიკი ბოროტად წარწყვიდნეს და ვენახი მისცეს სხვასო. ესეთი ეს როგორ გამოიტანეს, მიხვდნენ მალევე ვიზეც იყო ლაპარაკი და იქვე იძახიან ნუიყოფინო. თვითონ მე ამბობენ ამას, ნუიქნება ესეო. რაღაც წინააღმდეგობაში ჩავარდებიან და მაცხოვარი ამის შემდგომ ჩვენ რომ ფრაზა ვთქვით ახლა მათე მახარებელთან როგორც არის მოთხრობილი ლოდი რომელს შეურაცხყვეს მაშენებელთან იმის პასუხად ეუბნება ნუიყოფინის პასუხია ის რომ ლოდი რომელს შეურაცხყვეს მაშენებელთან ესეც წინასწარმეტყველება მათთვის რომელიც აღსრულდა იმიტომ რომ მართლაც ესე მოხდა ეს ვენახის მოქმედნი მართლაც ბოროტად მოკვდნენ იმიტომ რომ იერუსალიმი მაცხოვრის ჯვარცმის შემდგომ მოგეხსენებათ შევიდნენ იქ რომაელი ჯარისკაცები როგორც მან წინასწარმეტყველა ჯვარცმის ჯვარცმის დიახ აი მართლაც ერთ დროს თუ ქალაქი იყო ვერავინ ვერ მიხვდებოდა ისე გაანადგურა ადამიანის და მთელი ეს ებრაელი საზოგადოება გადასახლებული იქნა ზოგი ამოწყვეტილი და ვინც გადარჩა გადასახლებული იქნა გაიფანტნენ თელ სამყაროში და ვენახი გადაეცა სხვა მიწის მოქმედებს და ეს მიწის მოქმედები არიან ყველა ის ადამიანები ვისაც წამს რომ იესო ქრისტე არის ძეღმრთისა და ბოლოს ცოტა დროჩება მამაოკახებელ ვის მიმართავს უფალი ბოლოს იგავის და სასულთესაც ბრძანებს მიგეღოს თქვენგან სასუფეველი ღმრთისა და მიეცეს ნათესავსა რომელიც ყოფდნენ ნაყოფს ამისა პრინციპში ახლა საუბრობთ სწორედ ამაზე თქვით ახლა მაგრამ ამ იგავის შემდგომ ეს უკვე აღარ იკითხებოდა ეს კვირის საკითხავი ყო ეს იგავი ნახეთ შედეგი რა იყო ამაზე მინდა გითხრათ თუ გვაქვს ცოტაოდენი დრო რა იყო 25 ნახევარი დაგვრჩა აი განაჩენი როგორც თავიდან მოგახსენეთ დავით მეფსალმუნი მას გამოუტანა თავის თავს ხო თქვა რომ ესეთი კაციო ესეთი ბოროტი ყოფილიო სიკვდილით უნდა მოკვდესო და ნათან წინასწარმეტყველე უნდა ესეთი კაცი შენ ხარ და როგორც სინანულს გამოიღებს დავით მეფსალმუნი მსგავსი რა კაცობრიობის ისტორიაში ძალიან იშვიათი შეიძლება იყოს ისეთი სინანული აქვს მას თავის აი ჩადენილი ცოდვის გამ ეხლა იგივე მდგომარეობა ებრაელებიც ზუსტ ესეთივე განაჩენს გამოიტანენ ძალიან კარგადაც გააცნობიერებენ ვიზი არის საუბარი და ნუიყოფინ ამიტომაც ამბობს ლუკა მახარებელი ოდესაც მოგვითხრობს ამ ამბავს მაგრამ შედეგი რა არის ამის შემდგომ ეს გრძელდება სახარება წიგნობარნი და ფარისეველნიო ეძიებდნენ მას შეყრობად და მოკვლადო მაგრამ ეშინოდათ ხალხისო იმიტომ რომ როგორც წინასწარმეტყველსო ისე უყურებდნენო ესე იგი ხალხი ესე უყურებდა მაცხოვარს იესო ქრისტეს. ანუ შედეგი ამათთვის მიუხედავად აი ამ შეგონებისა, მიუხედავად იმისა, რომ მაცხოვარი ცდილობს, რომ სიკეთით, ქადაგებით, მსგავსი იგავებით მათი გონება სიბნელიდან სინათლეში გამოიყვანოს და არ მოხვდა. დიახ, აი შურით დაბნელებული გონების განათება ძალიან ძნელია, იმიტომ რომ შური გახლავთ რაღაცა თრალი, დაბანგული ადამიანი, ესე იგი შური და აი ესეთი შედარება შეიძლება მოიტანოთ, რომელსაც არ ესმის რეალურად სად არის, რაღაც გათიშული ამ ქვეყნიდან და მხოლოდ ერთი მიზანი აქვს. აი სრულოს ის წადილი რაც შურით არის აღმოჩენილი. არ მოიყვანოს თქვა ის თავისი ჩანაფიქრი, მაგრამ გული და გონება დაბინდული კონდეს და დაბინდული. იო, მე წას გეტყვი, შეიძლება გული დაიავადოს ესეთ ადამიანმა, რომელსაც მოქმედებაში ვერ მოყავს თავისი, ასე იგი, შურით რაზეც არის აღძრული, იმიტომ რომ სხვადასხვა შურილება იყოს დიახაც. აი, გული შეიძლება დაიავადოს. ასე რომ ამ შემთხვევაშიც აი შედეგი იყო ის, რომ
ასენი ამბობენ რომ როგორ შევიფხროთ, როგორ მოვკლათ. იგივე ფიქრობენ რაც რაც აღასრულებს. აღასრულებს საწუხარი, აღ აღასრულებს. კეთილი, რა სიმალობა მომაკვდებს. როგორც ყოველდღე საინტერესო სასიამოვნო თქვენთან შეხვედრა. დიდ მადლობა კიდევ ერთხელ რომ შეგახსენეთ ეს იგავი, რომელიც როგორც უკვე მე აღნიშნე საუბრის დასაწყისში, გასულ კვირას საღვთო ლიტურგიაზე იყო წაკითხული. დეკანოზი კახაბერ გვარი დამავისო გოგონა შეგახსენეთ ჩვენ გააცნობთ და ნაძლად ამაყობა ეს. ამის ადრის წინამძღვარი. ლოცვის შემდეგ დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში დაგვეროდეთ.